და იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი პარლამენტის შენობის რაღაც ჩარაზვით და ახალი წესების დაწესებით კიდევ უფრო შორდებით ადამიანებს, მინდა ერთი ადამიანის ხმა მოგასმენინოთ და ისტორია, რომელიც შეგახსენებთ, რამდენად ტრადიციებზე ორიენტირებული და სახელმწიფო ტრადიციებზე ორიენტირებული ევროპული ღირებულებების სახელმწიფო გვაქვს და იქნებ დავფიქრდეთ ამაზეც. აშეკარ ჯინჯარაული. 15 ოჯახი ყვაქ მე რომავედი. აგე დღეს მარტო კავარ. მარტო კავარ აი სოფელში. გული მტკივ, აი გული მტკივ რომ მარტო კავარ, იმიტომ რომ მინდა მეზობელი, მინდა ხალხი, მინდა. მინდრო ვიყო, მაგრამ როგორ ვიყო? ხონდე გავაგები ჩემშილებს რომ ცოცხალი ვარი. რაზე დავტენ ტელეფონი? აი ეს არის ცხოვრება. რა გახდ ერთ მზის ბატარეა. ან კიდე აგე 4 კილომეტრიც არის გუდანიდან. სწორე ხაზით, გზაზეთ. არცად გადახვევა არ უნდა, არაფერ არ უსტოლბენსო ჩაყრაი და აი ეგ რატო ვერ უნდა გააკეთან? თუ უნდა რომ თას დაუბრუნდეს ხალხი, აქ უნდა იყოს შუქი. თანამ ცოცხალი ვარ. ერთი შუქი ნახო აქ ხახმაცში გაკეთებული. ვიყო 1-2 წელი, მაინც ვიყო იმ შუქშია და იმამეში სინათლეში. აშეკ ეს იყო ადამიანის ისტორია, რომელიც არაერთი მოვისმინეთ, სამი დეპუტატი ვიყავით ხევსურეთში და შევხვდით ოჯახებს, 22 სოფელს არ აქვს შუქი. 21 საუკუნეში ადამიანები გვეხვეწებიან, რომ მათ გვერდში დაუდგეთ და სახელმწიფო მოზრუნველყოს შუქი და ელექტროენერგიით, რომ არ იცხოვრონ ლამპის შუქზე და ქონდეთ სახლამდე მისასვლელი გზა. როცა ვლაპარაკოთ ევროპულ ღირებულებებზე, ტრადიციების დაცვაზე, ქვეყნის დაცვაზე, საქართველოს დაცვაზე, ადამიანების კეთილდღეობაზე, რაც ძალიან ხშირად ისმოდა ქართული ოსნების წინასაარჩევნო კამპანიის დროს, მე მგონი სახელმწიფო უნდა ფიქრობდეს თითოეულ მოქალაქეს და არ უნდა უწევდეს ადამიანებს ხვეწნა იმის, რომ ადგილზე იცხოვრონ საკუთარ სახლში, დაიცვან საკუთარი სოფელი, იყონ იქ სადაც დაიბადნენ, სადაც უნდა ცხოვრების გაგრძელება და ამისთვის ეხვეწონ სახელმწიფოს, რომ ელემენტარული 21 საუკუნეში ქონდეთ ელექტროენერგია და გზა. მე მინდა მივმართო უმრავლესობას და ამ ქვეყნის ხელისუფლებას. ყურადღება მიაქციეთ და არა მხოლოდ სადღეგრძელოებით, მთას და მთაში მცხოვრებ ადამიანებს. მინდა მიმართო სახალხო დამცველსაც. აქ ირღვევა ადამიანის უფლებები, რომლებსაც არ აქვთ სახლამდე მისასვლელი გზა და ელექტროენერგია. ჩადით იქ, ოღონ ბახილებით კი არა, რაც გვაჩვენეთ ტრაგედიის დროს. ჩადით და შეხვდით ადამიანებს. ნუ გეშინიათ ადამიანებთან საუბარის. ასე შეიძლება მხოლოდ საქართველოს მომავლის დაცვა, რომ ადამიანები ცხოვრობდნენ იქ, სადაც ცხოვრობენ და არ გაიქცნენ იქიდან, სადაც ცხოვრება უნდათ. თქვენ გაიქცეოდით ასეთ პირობებში, როგორც ცხოვრობთ, დარწმუნებული ვარ. მეც მიჭირს თქვა, რომ ასეთ პირობებში შევძლებდით ცხოვრებას და ამ ადამიანებთან პირდაპირ გვითხრეს, ჩვენ არ გვინდა არსად წასვლა. მხოლოდ ერთს გთხოვთ, ელექტროენერგია და გზა, რომ ვიცხოვროთ აქ და დავიცვათ ჩვენი მომავალი, ქართული მომავალი სხვათა შორის. მადლობთ. ირაკლი ხადაგიშვილი, თეონ აკუბარდია, თამარ კორძაია. დიახ. ალბათონო, თქვენ რო ცოტა ადრე გეულოთ საქართველოსში და ეხლა ზაფხულში რაღაცა მოინახულეთ, ტურისტულად წავზანებული იყავით და აქ ასე ვთქვათ შტაბიჭდილებებს ვიზიარებთ, ალბათ დაინახავდით ერთ რამეს, რომ საქართველოსში ამ წლების განმავლობაში ყველა დასახლებულ პუნქტში, სადაც მოსახლეობა მუდმივად ცხოვრობს, ყველგან ელექტროენერგია მიყვანილი არის. თქვენ ერთი წუთი თუ შეიძლება თქვენ დაინახავდით იმას, რომ საქართველოში 95%-ზე მეტ დასახლებულ სოფლებში, სადაც არ იყო არასდროს გაზმომარაგება არის მიყვანილი. თქვენ დაინახავდით იმას, რომ სოფლებში, სადაც მისასვლელი გზა არ იყო, არსად მისასვლელი გზები არის და სოფლის შიგნით არის ასფალტირებული გზები. თქვენ დაინახავდით იმას, რომ მიმდინარეობს სკოლების და საბავშვო ბაღების რეაბილიტაცია. ანუ დაინახავდით დინამიკას. მე არ გეუნდებით, რომ ყველაზე ბოლო ერთ კომლიან სოფელში გაზია მიყვანილი.
ara ertit utit adamiania, magram dainakhavdit dinamikas metki. Dinamikas dainakhavdit da dainakhavdit ro ro araperi ariqo dges es qvelaperi ukve bolo 1 da 2 komlian soplamdets ki midis. Ai am dinamikas dainakhavdit da ak am surats ar sheknit ro kveqanashi araperi ar gaketebula. Ubrod es aris, ai am nuansa atmisholoba ro ariqo es qvelaperi da akhla dinamika ari iseti ro sheileba 1 da 2 კომლიანი სოფელი ისიც როდესაც ზაფხულში ადის ადამიანი იქ ჯერ არ იყოს ელექტროენერგია მიყვანილი. Патриоти, თქვენ ეხლა უმრავლესობის სახელით ჩვენ გითხარით რომ 1 და 20 ადამიანის ბედი თქვენთვის არაფერი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ თურმე ვერ ხედავთ იმ აღმავლობას და აღმშენებლობას, რომელიც ქართული ოსნების პირობებში თქვენ წამოიწყეთ. Და ტურიზმიო თქვენ ახსენეთ, ტურიზულად ვიყავით თურმე ხევსურეთში. წამობრძანდით ან ჩვენთან ერთად, ან მარტო და ნახეთ როგორი ტურისტული არის ხევსურეთი იმ ფონზე, როდესაც არც გზა არ აქვს ამ ხალხს, არც განათება არ აქვს და იცით რა სიტყვაა ეს ადამიანები? არა იმას რომ იმე ფინანსურად ფულით დაეხმაროს, არამედ იმას რაც მათ ეკუთვნით, შუქს და გზას. Და თქვენ იმის საპასუხოდ, რაც თქვენ ამ ქალბატონის ხმით მოისმენთ, თქვენ ამბობთ რომ ორი კაცი არაფერი არ არის და ჩვენ დაუნახავები ვართ. ეს არის თქვენი პასუხი იმ ადამიანებზე, რომლებიც 21 საუკუნეში ლამფის შუქზე ცხოვრობენ და ალბათ არ ვიცი არც ხართ ნამყოფი იქ, მაგრამ არც ის არ გეცოდნებათ რომ ეს არის საზღვარი რუსეთთან. Და არც ის არიცით რომ მოსახლეობის იქ დამაგრება არის მათ შორის უსაფრთხოების საკითხიც. მიტოვებული და ერთი დიდი სევდაა დღეს ხევსურეთი, იმიტომ რომ თქვენ ესეთი დამოკიდებულება გაქვთ და ამაყია ის ხალხი დღეს, რომელიც თქვენგან მხოლოდ იმას ითხოვს რომ სახელმწიფომ ყურადღება მიაქციოს. სამი დღის მანძილზე ჩვენ რას ნახეთ, ეს არის ენით აუწერელი პირობები, რა პირობებშიც იმ გმირ ხალხს იქ ამყოფებს და ისეთ რა სიტყვაა ისინი რომ ადგილობრივი გუშაგება დარჩენ და არ მოუწიოთ მათ წამოსვლა. ვერ წარმოვიდგენთ მათ პირობებს თქვენ იქ და პატარა ტასოს თხოვნა რომელიც 11 წლის არის და ერთადერთი ბავშვია ხახმაჩი ნაყინი რომ ენატრება და რატომ არ აქვს იცით? იმიტომ რომ მაცივარი არ არის და შუქი არ არის. ან რას ეტყვით ნანის და ბაბალებებს რომელსაც ხელები აქვს გაყინული ცივწყალში იმიტომ რომ ელექტროენერგია არ არის. არ არის ეს ადამიანური მიდგომა თქვენს მიმართ. მე ველოდებოდი თქვენგან რომ 2019 წელს რომ დაიწყეთ ელექტრომომარაგების სამწლიანი პროგრამა ხევსურეთის განათების მიზნით და პრობლემა როა და არ მივიდა ბოლო და 4 ჯიპი რო უჯდება სულ სახელმწიფოს 4 ჯიპი საფასური რომ 20 ოჯახს კონდეს ელემენტარული მზის ბატარეებზე მაინც სინათლე და ამ ხალხს 20 ოჯახს მოუწია გზის გადაკეტვა იმისთვის რომ ყურადღება მიექცია ხელისუფლების მხრიდან და რა უთხარით თქვენ რომ თურმე ტურისტულ სეზონს აბკოლებდნენ და გზა უნდა გაეთავისუფლებინათ და ისევე USAID-ს მიმართეთ იმ USAID-ს და ამერიკელ ხალხს რომელსაც დღენია და თქვენ გახართ და ლანძღავთ რომ მზის ბატარეებზე შუქი კონდეს ამ ხალხს. არ არის ეს ადამიანური ამბავი. კიდევ ერთხელ, როდესაც საუბარი არის პრობლემებზე, არ არის მხოლოდ გზა და შუქი პრობლემა მათი. საუბარი არის ექიმის ხელმისაწვდომობაზე, რომელიც არა აქვს ამ ადამიანებს იქ. საუბარი არის თუ ტურიზმზე ვლაპარაკობთ, ელემენტარულ ბილიკებზე, რომ ტურისტი ჩავიდეს და ამ ბილიკებზე გაიაროს. იცით რამდენი ადამიანი დაიღუპა, იმიტომ რომ ხიდები არის მოშლილი, დინარეზე უწევთ გადასვლა, ქარაფებზე უნდა იარონ და თქვენ ამ დროს ვლაპარაკებით, რომ 2 და 20 ადამიანი არ არის თქვენთვის მნიშვნელოვანი. მე გეკითხებით, რა გააკეთეთ აქამდე ან რატომ არ აქვს ხალხს შუქი, როდესაც ჰესები აშენებული, რატომ არ ჩაუდო მთავრობა? იმ თავრობა რომელსაც თქვენ წარმოადგენთ უმრავლესობის სახით ვალდებულებათ რომ სინათლე როდესაც მოხუცებული ოჯახი უყურებს განათებულ როშკას და ჰესებს იქამდე მიგეყვანათ და ეს ვალდებულება ყოფილიყო. იქნება პასუხისგებლობა ამაზე მაინც აიღოთ და იმ გულდათუთქულ ადამიანებს რომლებიც სხვა არაფერს არ ეთხოვენ თქვენგან ვიდრე ეს არის ელექტროენერგია და გზა რაღაცა იმედი მაინც მისცეთ. მესმის რომ 20 ადამიანი ხმებს ვერ მოგიტანთ, მაგრამ საუბარი არის საქართველოზე და საქართველო არ ითვლება არც ხმების რაოდენობით და არც იმ ინტერესით, რასაც ძალაუფლების და სამეფო კარის თამაშები ქვია. თქვენ რომ აქ საუბრობთ ძალაუფლების შენარჩუნებაზე და ხანდრას მოიგონებ და ხანდრას ეს ადამიანები
მოგმართავთ თხოვნით და ეს არის თქვენი ვალდებულება რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის რომ 20 ოჯახს ელექტროენერგია მივუყაროთ და თუ ვინმე ტურიზმზე უნდა საუბარი თქვენი ფეხით აბრძანდით იქ არც ერთი არ ყოფილა უმრავლესობიდან ქართული ოსნებიდან ასული და თქვენი თვალით ნახოთ რა მდგომარეობაშია ეს ხალხი და მადლობა მინდა თითოეულ გმირხევსურს გამოუცხადო იმისთვის რომ არტოებენ თავიანთ სახყარებს და ამაგრებენ საქართველოს საზღვარს იმ საზღვარს რომელიც რუსეთის ფედერაციასთან გადის ალბათ ხალხო თეონა ახან მაგეთ ხარეს იყავით ცოტა აბუდელაურის წესსაც თუ გაცდებოდით და ახოთის ხეობაში შეხვიდოდით ალბათ ნახავდით რომ გზა რო არც არ ისტორიულად რო გზა არისო გზა ნახეთ ავტომობილი ჩახვედით ხო ჩახვედით ავტომობილით აბა იკითხეთ მაშინა გზა როდის იქნა გაყვანილი აი ქალბატონი თამარი იტყვის ამას. ქალბატონ თამარი გისურ გორძალე, თამარ გორძალე. მოგესალმებით. სიმართლე გითხრათ, ცოტა გამიკვირდა, იმიტომ რომ ჩვენ ჩამოვიტანეთ გულწრფელი ტკივილი ამ ადამიანების და ბატონ ერაკლი განსაკუთრებით გამიკვირდა, როცა თქვით რომ სპეკულირებთ. დიახ, პირველად ვიყავ მე ხევსურეთში და აღმოვაჩინე რაღაცები და მინდა გაგიზიაროთ როგორც კოლეგებს, იმიტომ რომ ვნახე ის გზა არხოტის ხეობის. მართლაც კარგია ეს გზა რო გაკეთდა. და არ ვფიქრობდი რომ ეს უნდა ჩამერთო, მაგრამ მეც ვისარგებლებ, იმიტომ რომ არხოტის ხეობიდან რომ გადავედით, სოფელ ჭიმღაში ფეხით გადავედით და ჭიმღაში მაცხოვრებლის სიტყვები მინდა მოგასმენინოთ, იმიტომ რომ ასეთი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანი იშვიათად თუ შეხვდებათ. ჭიმღა ბოლო სოფელია ხო? საქართველოს სულ ბოლო სოფელია. საზღვარი აგი ხედავთ აი საზღვარი ეგ 53 წელი შესრულდება რაც აი აქ თიბო 43 წელი. თუ ეს შუქსია საუბარი ხო ჯერ ლამპაზია რა ეს საუბარი. მეორე გზაზე აგერ მოხვედით რა იქიდან მოიტანა რა ფქვილიან ტომარას და ეგ წამოიღეთ. ის აი ცომა გექცევა წვიმამ რომ მოგისწროს ხო? ცომა და ტალახად გექცევა უნდა გადახარდო ხო? ხო ფიქრობ რა რომ თუ კი ბოლო წერტილია, თუ კი საზღვარია, თუ კი საქართველოს ამის იქით აღარ არის რა. თუ რაღაც პატარა ყურა დღებო ხო ვიღაცა მხარში ხო უნდა მოგიდგეს რა. რო გავიგოთ. ისე კი არ მომიყურო როგორც ერთი მომჩეველი რა და ყოფილა და არ ყოფილა. თუ სამეთო ჯავს მოუსწრე სამეთს. ეხლა სამი ადამიანი ვარ. უცხელი დიტყვი რა ადამიანი არის ცხოვრის. აი კომუნიში ჩანთას დადებს. თუ მე წაიდე შეშფოთი რამდენჯერ. იცით, აქ არის უზომოდ კივილი იმის, რომ მისი სამშობლოს ის ადგილი იცლება და იკარგება. და ეს ადამიანი მისი 53 წლის დაკარგვას განიცდის. რატო გწყინთ ეს, როცა ამაზე გელაპარაკებით, ხო? როდესაც ლაპარაკობთ ჯანდაცვის, ეხა განავსპეკულირებ, ამბავი ჩამოგიტანეთ ადამიანის რა. ნი ხო და მივი ამას გთხოვთ, მივიდეს, მაგრამ შუქს ითხოვს, იმიტომ რომ ამ ადამიანმა თქვა რომ ამ ზამთარს 5 საათზე რო დაღამდება და შუქი არ მექნება და თოვლი ჩემსახს დაფარავს და მისთვის ყოველი ზამთარი სტიქიური უბედურებაა. შუქს ითხოვს, ეხლა გზაც არ მოუთხოვია წელს შუქის გაკეთება შეიძლება რომ დავრჩეო და რომ მოუკდე. დამარხავიც კი არ ამყავსა და ადამიან ეს ხო არის გმირობა. რომელსაც უბრალოდ უნდა ტელეფონი რომ ვიღაცა საზღვარზე რომ გადმოვიდეს ნახავს და რეკოს სახელმწიფოსთან ამაზეა ლაპარაკი ხალხო რა ჯანდაცვის უფლებაზე ვლაპარაკობ საჭმელი ზურგით მიაქვს ტომარა მიაქვს ზურგი და თუ დააწვის ის ტომარაც უფუჭდება თვითონ ყובה ჩვენ ხო არ ვიგონებთ ამას და ჩვენ ვიარეთ მართლა მთებში ფეხით ვიარეთ და თქვენ ჩათვალეთ რომ ტურისტული რადგან გინდათ იმას ჩათვალოთ ჩვენ უბრალოდ ამბავი ჩამოვიტანეთ აქ ამბავი და ასეთი სოფელი უამრავია საზღვის პირა სოფლები და ეს კაცი გენიოსია ვინ ვართ ჩვენ ეს გენიოსია გვეუბნება რომ ორი რუსი დააგდებს ჩანთას და მერე გამოვხატოთ წუხილიო მას აწუხებს ყველაფერი და მას აწუხებს პირველ რიგში სამშობლო იმიტომ რომ შუქზე მეტად ბოლოტკივილი ეს იყო რომ იცლება ჩვენი ტერიტორიები იცლება მთა და იქ რუსეთთან გვაქვს საზღვარი ეს არის და უბრალოდ ადამიანურად მოგაწოდეთ ეს ამბავი და არ ველოდით რომ სპეკულაციებში დაგვადანაშაულებდით აქ ალბათ ჩავთვალოთ რომ სასარგებლოდ გაატარეთ საფხული და სწორედ ძანეთ ხალბატონ თამარ და ზოგადად ყველას მოგმართავთ. სხვა რაღაცაზე საუბრობ და ბატონ ირაკლი, კარგი რო თქვენ თვითონ აღნიშნეთ გზასთან დაკავშირებით და იცით და მოისმინეთ ალბათ ეს ისტორიებიც ისტორიულად არ არსებობდა იქ სამანქანო გზა საერთოდ.
არც ჭიმღაში, არც ახილში და არც ამღაში ვერ მიხვდოდით ვერცერთ ამ ადგილას მანქანით. Საუბარი იყო დინამიკაზე და თავისთავად აბსოლუტურად გეთანხმებით ყველაფერში, რომ მნიშვნელოვანი არის და მთას რაც შეეხება და მთის კანონს რაც შეეხება, რომელიც სწორედ იმისთვის არის გათვალისწინებული, რომ შეღავათები იყოს და ადამიანი დაამაგროს მთაში. Ავიცი ხა, იცით რომ ესეც თავის დროზე სწორედ ამ ხელისუფლების გაკეთებული არის. Могет მადლობას მე მოგახსენეთ პირადად კიდევ ერთხელ რომ ეს ინფორმაციები თქვენი მხრიდან გააჟღერეთ. Უბრალოდ იმის თქმა მინდა მე რომ აქ მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით ოდესაც თქვენ აჟღერთ ამ საკითხს თანამშრომლური დამოკიდებულება და ვფიქრობ ყოველას мотиваციას და იდეაც არის იქნება ეს მაჟორიტარი ამ რეგიონის თუ იქნება ნებისმიერი პარლამენტის წევრი. Ასე რომ მადლობა ზაფხულის ისტორიების მოტანით.